ქართული კალიგრაფია ამ სახელწოდების კონკურსი ქუთაისის მერიის განათლებისა და ძეგლთა დაცვის განყოფილების ინიცირებით პირველი საჯარო სკოლის შენობაში ჩატარდა. მასში მონაწილეობა საჯარო და კერძო სკოლების მოსწავლეებმა და მასწავლებლებმა მიიღეს. 150-მდე კონკურსანტმა ნაბეჭდი ტექსტი კალიგრაფიულად შემოქმედებითი გემოვნებით გადაწერა, ასევე გააკეთეს მოცემული ტექსტის ასლი. გამარჯვებულების დაჯილდოება 14 აპრილს გაიმართა. მიზანი არის ქართული დამწერლობის ხელწერის პოპულარიზაცია. საბიზნე აუდიტორია გახლავს საჯარო და კერძო სკოლების მასწავლებლები და მე-12 კლასის მოსწავლეები. ისინი შეასრულებენ ორ დავალებას. ერთი დავალება არის ნაბეჭდიდან მათი ფანტაზიის მიხედვით დაწერა და ასევე ასლიდან, დედნიდან ასლის გაკეთება. დაჯილდოვდებიან ფულადი ჯილდოთი, მასწავლებლებისთვის გათვალისწინებულია 3 ადგილი და ასევე მოსწავლეებისთვის 3 ადგილი და ასევე დაჯილდოვდება 5 მონაწილე ჟიურის სიმპატია. შემარჩა მასწავლებელმა მითხრა, რომ დაწერე რაიმე, რაც გსურს, დავწერე და მოეწონა ჩემი კალიგრაფია და ისე მოვედი აქ. მასწავლებელმა მითხრა, რომ ძალიან კარგი ნაწერი გაქვსო, დავწერე და შემაფასე კარგი ნაწერი გაქვსო, ამიტომ მოვედი. მე 12 სკოლიდან ვარ და პირველად მონაწილეობ.